მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის მენოპაუზა, როგორ უნდა ებრძოლონ ქალებმა მენოპაუზას, რა არის მისი მთავარი სიმპტომები და როგორია მკურნალობის გზები მისი დღეს საქართველოში. ამ და სხვა თემებზე კიდევ საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ექიმი მიან გინეკოლოგი ვასილ ძინძიბაძე მოგცემს, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. ვიდრე საუბარს დავიწყებდით ბატონო ვასილ, მე ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა ასევე შეუძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. მადლობა ბატონო ვასილ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ გვითხრათ, რა არის მენოპაუზა და როდის იწყება? Модете трамезе შევთანხმდეთ. მენოპაუზა ისევე როგორც ვთქვათ კლიმაქტერული სინდრომი, გარდაუვალი სამწუხაროდ, მაგრამ საბედნიეროდ გარდამავალი ეპიზოდია ნებისმიერი ქალბატონის ცხოვრებაში. ეს არის პერიოდი, როდესაც საკვერცხეები იწყებს ასაკობრივ განლევას, უკუ განვითარებას, შესაბამისად ენდოკრინულ სისტემაში ხდება გარკვეული ცვლილებები, ცენტრალურ ნერვულ სისტემაში და ასე შემდეგ, რაც პირველ რიგში გამოიხატება იმით, რომ ხდება მენსტრუალური გამონადენის ალაგება, ანუ მენსტრუაციები ალაგდება. რა თქმა უნდა, წყდება ოვულაცია, ანუ კვერცხლის მომწიფება და მზაობა ორსულობისთვის. და უშუალოდ ეს პროცესი რა პერიოდიდან იწყება? ეს იცით როგორ არის, ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. დავიწყოთ კვებიდან, დავამთავროთ ცხოვრების წესით და სხვადასხვა ასაკიდან არის. საშუალოდ 45-დან 55-მდე. ანუ ორმოცდაათი წელი საშუალოდ რომ ვიანგარიშოთ, ეს დღესდღეობით არის მიჩნეული, რომ ამ პერიოდში მენოპაუზა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ რაცით, ჩვენ ამ პერიოდს ყოფთ სამ ფაზად: პრემენოპაუზა, მენოპაუზა თვითონ და პოსტმენოპაუზა. ანუ პრემენოპაუზა ეს არის ის პერიოდი, 1-2 წელი, სანამ შეწყდება მენსტრუაციები, ანუ საკვერცხეების აქტივობა იმდენად დაქვეითდება, რომ საშვილოსნო მის აქტივობაზე, მის ჰორმონებზე აღარ პასუხობს აი ესეთი ციკლური გამოვლინებებით. და ანუ თვითონ ბოლო მენსტრუაციიდან 1 წლის განმავლობაში ეს არის თვითონ მენოპაუზა და შემდეგ უკვე დამთავრებიდან 1 წლის შემდეგ ეს უკვე პოსტმენოპაუზა. და გარდა ამისა სხვა ნიშნებით თუ ვლინდება თუ არა? რა თქმა უნდა, იცით რა არის, აი მენოპაუზას და საერთოდ კლიმაქსი რაღაცის დამთავრებას ფრანგულიდან ესე ითარგმნება. ამ შემთხვევაში გულისხმობა საკვერცხეების უპირველეს ყოვლისა და საშვილოსნოს გარეგნულად გამოვლენილი ცვლილებები წყდება, ის პერიოდული ცვლილებები, რაც ყველა ქალბატონს გააჩნია. და თუ ეს მიდის გართულებ ვის გარეშე, როგორც ვთქვით, ეს გარდაუვალი და გარდამავალი ეტაპია ცხოვრებაში, თავისთავად შეიძლება ალაგდეს ყოველგვარი ჩარევის, ყოველგვარი ვთქვათ მედიკამენტოზური ჩარევის გარეშე. მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკულად ნახევარს, 40-45% ქალბატონებისა აი ამ პერიოდში გვხვდება ეგრეთ წოდებული კლიმაქტერული სინდრომი. ანუ ეს არის კომპლექსი, სინდრომების კომპლექსი, დაწყებული ნერვული სისტემიდან, სისხლძარღვოვანი სისტემა და პრაქტიკულად მთელი ორგანიზმი. ანუ შეიძლება ამ პერიოდში სხვადასხვა დაავადებებიც გამოიწვიოს? რა თქმა უნდა, შეიძლება გაამწვავოს უკვე არსებული პრობლემები, თქვათ იგივე გულის კუნთის მხრივ, თვითმზედა ჯირკვლების მხრივ, გაამწვავოს თქვათ დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი გამოვლინდეს ამ პერიოდში. თუმცა შეიძლება ის ქალბატონი მანამდეც იყო დიაბეტით დასნებულებული, მაგრამ არ აქცევდა, ხო? ანუ რიგ პრობლემებს ამწვავებს, რა თქმა უნდა, ამწვავებს. აქ ხდება იცით რა არის, საკვეცხები უკუ განვითარება ვახსენე, ანუ დავიწყოთ იქიდან, თუნდაც რომ მათი ზომაც კი მცირდება ასაკთან მიმართებაში, მათი მგრძნობელობა იმ რეგულატორებზე, რომელსაც გამოიმუშავებს ორგანიზმი, კერძოდ ჰიპოთალამუსი და ასე ვთქვათ ჭყალებში ბრძანებას აძლევს საკვეცხებს ამა თუ იმ ქმედებისაკენ, მოუწოდებს, ვეღარ რეაგირებენ და შესაბამისად მიდის უკმარისობა იგივე ესტროგენული ჰორმონების და უკვე იკვრება წრედი. ესტროგენული ჰორმონების ერთ-ერთი წამყვანი ფუნქცია ტროფიკული, ანუ კვებას არეგულირებს. სისხლის გარკვეულწილად რეოლოგიას, ანუ სისხლის მიმოქცევას განსაკუთრებით ვიწრო სისხლძარღვებში, ეს არის თქვათ კიდურები, თქვათ იგივე
ქალბატონებში საკუთრებს ხელსხეულზე შეიძლება მოახდინოს გავლენა ამ ყველაფერმა. აი ამ დროს ამ გართულებების თუნდაც და სხვადასხვა დაავადებების გამწვავების თავიდან ასაცილებლად ამ პერიოდში თქვენ რას ურჩევდით ჩვენს მსმენელს მაგალითად როგორ უნდა მოიქცნენ? მოდით ორივე სიტყვით შევეხებდით კლიმატური სინდრომის აი ფაზებს, ინძიმის გამოვლენის ფორმებს. ანუ როგორც წესი წამყვანი არის ეს არის ოფლიანობა, ალები, შეიძლება პირიქით სიმნებები იყოს გაღიზიანება, ადამიანი უფრო გაღიზიანებული, ანუ ლაბილური ნერვული სისტემა, მეხსიერება უკვე ითდება, გულის კუნთის პრობლემები, ტკივილები, ოსტეოპოროზი, ეს არის ძლოვანი ქსოვილის პრობლემა, შექმნილი იმის ხარჯზე, რომ მიდის კალციუმის კარგვა. ინტენსიურად კარგავს ქალი ამ ასაკში კალციუმს, შესაბამისად ძლოვანი სტრუქტურა ხდება უფრო მყიფი, უფრო ივლად მტრევადი. ეს შეიძლება კბილების მხრივ გამოვლინდეს, ჩხილი, ძვალი, განსაკუთრებით ასაკობრივი კალბატონების დიდი პრობლემა, ბარძაყის ყელის მოტეხილობა, შეიძლება არც წაიქცეს ადამიანი, უბრალოდ ნუ დაბალ დივანზე რაღაცაზე სკანდე სწრაფად დაეშვას და მოხდეს ბარძაყის ძვლის ყელის მოტეხილობა. ანუ განსაკუთრებით საშიშ და საფრთხილო არის ამ პერიოდში. ამიტომ აი სხვადასხვა გამოვლინებები აქვს და შესაბამისად უნდა ყველა ავადმყოფი უნდა იყოს განხილული ინდივიდუალურად. რა ფონი ქონდა? ქონდა თუ არა დაუშვათ თავისებიანი სიმსივნე მკერდის? აი ესეც პრობლემა არის იმედი დაავადებ სიტუაციას ხოლმე როგორც წესი კლიმატური სინდრომის შემდგომი ასე ვთქვათ პრობლემა ეს ხდება ძუძუსკიბო საშულოსნოს ავთვისებიანი სიმსივნეები შეიძლება თითქმის უკმარისობა და შემდგომ შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია უნდა გქონდეს ავადმყოფზე რომ ვუჩიოთ მას როგორ ჯობია რა ჯობია შესაძლებელია შემოვიფრთხილოთ ელემენტარულად მოუწოდოთ, ვასწავლოთ სწორი ცხოვრების წესი, რომელიც პრინციპში დღეს იმდენს ლაპარაკობთ, რომ ყველასთვის ცნობილია, მაგრამ მაინც მე გამოყოფ ესეთ რაღაცას, რომ აუცილებელია რაც შეიძლება ნაკლებად მიიღოს ცხოველური ცხიმი, ანუ ცხიმიანი საჭმელი არა, სანელებლები დიდი რაოდენობით, მარილი დიდი რაოდენობით, მარილი ხლა გრამი გრამნახევარზე ნაკლები ადამიანმა არ უნდა მიიღოს დღის განმავლობაში, მაგრამ ძალიან მარილიანი, პიმპილიანი და ასე შემდეგ ხომ სანელებლებით არა, ცხიმიანი არა, უფრო მეტად მცენარეული, უჯრედისით ასე ვთქვათ გაჯერებული საკვები და რაც შეიძლება ჯერადობა გავზარდოს. ну кажется, утра 5-ჯერ 6-ჯერ მცირე დოზებით მიღებული საკვები. სითხეების შეზღუდა, ოღონდ ეს ვიგულისხმობთ, რომ აი ნახევარი ლიტრი დავშოთ 500 გრამზე მეტი არა. რასაც თირკმელი გამოყოფს ამის განმავლობაში და ეს არის საშუალოდ, სადღაც ლიტრ ნახევრიდან 2 ლიტრამდე. აი ამ ფარგლებში მოუწოდებთ სითხეებს მიიღოს საკვები, როგორც ვთქვი, აუცილებელია, ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური დატვირთვა. ხომ ეხლა ვთქვათ კროსლერი ბენენ ხო სიტყვაზე ხო, მაგრამ აი დილის გამომხრივებელი ვარჯიშები ძალიან აქტუალურია. ძალიან მნიშვნელოვანია კონტრასტული აბაზანები თუ ამის შესაძლებლობა არის, ან თუნდაც შეზიგვები ტორსის სხეულის შეზიგვები ამ ვარჯიშის შემდეგ. ხომ აქ ხდება აი ეს ალების ასე ვთქვათ გენეზი რა არის, რომ უეცრად ხდება სიძრავების გაგანიერება, მოაწვა სისხლიკანს, წამოვიდა ეს ოფლის სახით, ცხელება, ასე ვთქვათ ალია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს გარკვეული ვარჯიშია სიძრავებისთვის, რომ ცივი ცხელი და უშუალოდ კონტრასტული აბაზანები ტერფებისთვის, ხა, ну, შარკოს დუშს ალბათ ყველა ვერ მიიღებს, მაგრამ სახში შეიძლება ვთქვა ცხელი ცივი მონაცვლეობა, შხაპი რომ მიიღოს ხოლმე, ხომ? ძალიან კარგია სეირნობა, სუფთა ჰაერზე გასვლა და ძალიან მნიშვნელოვანია, აი ეს ცოტა შეიძლება გაკვირვა გამოიწვიოს. ქალმა უნდა შეინარჩუნოს თავის სტატუსი. საერთოდ სოციალური სტატუსი, აი როგორი მომენტია, იცით, ზოგადად ესეა მიჩნეული პრაქტიკა სამწუხაროდ ამას გვიჩვენებს, რომ ბევრი შრომისუნარიანი ადამიანი მოვიდა რაღაცა საპენსიო ასაკი და ამა თუ იმ მიზეზის გამო იქ სამსახურმა იაქტიურა სიტყვაზე თუ სახლმა არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ შეწყვიტა თავის მოღვაწეობა. ერთგვარი ფუნქციის დაკარგვა ხდება, სტატუსი ეცვლება ადამიანს, გახდა პენსიონერი და ეს გარკვეულწილად ერთ-ერთი რგოლია იმ
პათოგენური ცვლილებებში, რაც ქალის ორგანიზმში ხდება და ამძიმებს იგივე კომენტარი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეს მე ვიყავ მნიშვნელოვანი რაღაცას ვაკეთებდი, ბუხ რაღაცა პერიოდის მერე ამას მოკლებული ვარ. ეს შინაგან დაძაბულობას იწვევს, ეს იწვევს რაღაც გარკვეულ შიშებს, რომ აი მე ესეთი გავხდი. ანუ სტატუსის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უფრო აქტიური იქნება, თუნდაც სახლში, თუნდაც რაღაც პრობლემების მოგვარებაში. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ყვება, თქვით, ცეირნობა, ვარდიში, ეს ყველა. რაც შეეხება ალკოჰოლურ საშუალებს, თამბაქის მოხმარებას, სტატისტიკა ძალიან უცნაური მეცნიერებაა. მოცემულობა გვაქვს ასეთი, რომ ქალები, რომლებიც ახლა ხშირად მიიღებენ ალკოჰოლს, ეწევიან, მათ ეს კლიმაქსი ეწყებათ უფრო ადრე, ერთი, ხო? და მეორე, ფორმები უფრო მძიმე აქვთ. იმიტომ რომ ისის ძარღოვანი სისტემა ხო მთელი წლების განმავლობაში დაპირთვის დაწმის ქვეშ იყო, ის ნიკოტინი იყო სიტყვაზე, ალკოჰოლი იყო თუ სხვა, და არ ვქოთ ესე ბედნიერებები, რომლებითაც დღეს გაჯერებულია ჩვენი ცხოვრება. ამიტომ იქ უკვე უფრო მძიმე ზოგადი ფონია ორგანიზმში, ვიდრე ქალი, რომელიც არც ეწევა, არ ვქოთ გარკვეულწილად ფიზიკურადაც დატვირთულია, ანუ ალკოჰოლს არ ეტანება და ასე შემდეგ. ამიტომ ალკოჰოლი და ნიკოტინი, ამ შემთხვევაში სიგარეტი, ხო? ეს არის, ნუ, ერთ-ერთი მაპროვოცირებელი იმისა, რომ კლიმაქტერიუმ სინდრომმა უფრო მწვავე გამოვლინებები მიიღოს და უფრო დიდხანს გაგრძელდეს კიდევ. ხედავთ, რამდენი ჭარბებში ბედნიერება აქვს. ადრე იწყება, უფრო მძიმე თმიდის, უფრო დიდხანს გრძელდება. დიახ, ეს ადრეული მენოპაუზა რამდენად, ასე ვთქვათ, კარგია ჯანმრთელობისათვის, ორგანიზმისათვის და გარდა ნიკოტინის და ალკოჰოლის მოხმარების გარდა კიდე რა შემთხვევაში შეიძლება დაეწყოს ქალს ადრეული მენოპაუზა და რა ასაკი იგულისხმება ადრეული მენოპაუზა? არასწორი კუება ვთქვით მაგალითად, რომ გარცხი მოვნება, ხომ? ეს შეიძლება იყოს ნაადრევი სქესობრივი ცხოვრება დაწყება, ხო? აი ერთი პერიოდი მოდაში იყო, 14-15 წლის გოგონები თხოვდებოდნენ. ამაში კარგი არა, იცით ეს იანა თქვამი სიკვდილის გარდა ყველაფერი ნაადრევი კარა არა. არა, სქესობრივი ცხოვრება სრულად თუ არ მომწიფდა ორგანიზმი, მანამდე დაწყება ნიშნავს, რომ შემდგომ დაწყებული იქ და რომ პრობლემები საძევე ჯიში, საშულოსნოს ყელი, იგივე კლიმაქსი, ეს ყველაფერი ერთიმეორეზე აკიმზული და გვაძლევს იმას, რომ მერე უფრო ნაადრევად და უფრო მძიმედ ვლინდება კლიმაქტერიული სინდრომი. ხა, როდიდან შეიძლება 28 წლის ასაკში ჩქონდეს ქალს, აი, ნუ, ესეთი დიაგნოზი იყო ადრე, ხა, იმდენად აღარ არის ხმარებაში, ანუ საკვეცხების გამოფიტვა ხდებოდა, ამას ვეძახდით ესე და პრაქტიკულად ეს არის კლიმაქსი, კლიმაქტერიული სინდრომის გამოვლინება, ერთ-ერთი გამოვლინებაა და ეს შეიძლება 30 წლამდეც დაეწყოს ქალბატონს. თუმცა ესეთი რამე ნამდვილად ნუშვიათია. როგორც წესი 40-ის შემდეგ, 45 წლიდან 55 წლამდე, ესე ვარირებს უმეტესობის ასაკობრივი ზღვარი. დიახ. რაც შეეხება მენოპაუზის დიაგნოსტიკა მკურნალობაზეს, როგორ ხდება? იცით, მკურნალობა ცოტა სხვა თემას, საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, თუმდაც იმიტომ რომ ბოლომდე ჯერ პათოგენეზი, ესე ვთქვათ, სრული წარმოდგენა იმ ძალიან სერიოზულ ცვლილებებსაც უგანშულება არ აქვს. ბოლომდე ეს დავარქოთ ისე ბოლომდე გაშიფრული ეს არ არის, მაგრამ რა შეიძლება დიაგნოსტიკა საკმაოდ მარტივია. სუბიექტური ჩივილები ერთი, ხო, რას უჩივის ავადმყოფი, თქვათ ეს წამოხურება, უძილობა, ალებია, უფლიანობა, ტკივილია და უშუალოდ კუნთოვანი რაღაც ჩილის, ძვლის, კბილის პრობლემები და ასე შემდეგ და მესტურალური ციკლის საკვეცხების აქტივობის გარეგანი გამოვლინების, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მესტურაციის მიხედვით. არის მესტურაციები, თავშე წელიწადში ორჯერ მოდის, ხუთჯერ მოდის, რა ხდება, ხო? და რა თქმა უნდა, დიაგნოსტიკა მოიცავს, რომ სხვა არაფერი გამოგვეპაროს, ანუ ჩავიქნიოთ ხელი, რომ 50 წლის შესრულდა ეს კალბატონი და ამას ახლა კლიმაქსის მეტი არაფერი არ აქვს. ну, რა თქმა უნდა, მიუღებელია, უნდა იყოს გამოკვლეული აუცილებლად, ну, გინეკოლოგის გასინჯვა, ხო, რა თქმა უნდა, ხომ, ერთი აუცილებლად აი კლიმაქტერიული სინდრომის თვალსაზრისით აუცილებელია ეხოსკოპი, ამ ცირემენჯის გრუს ორგანოების ეხოსკოპიური გამოკვლევა შეიძლება დაგჭირდეს
ადგილობრივი სისტემა არის ესე სართულებად და ვარქვათ პირობებად დაყოფილი ხომ შეიძლება დაგჭირდეს ვთქვათ თირკმლის და ჯირკვლების გამოკვლევა კუჭის უკანა ჯირკვლების გამოკვლევა ჰიპოთალამუსის გამოკვლევა ანუ ეს არის დამოკიდებული ყველას ინდივიდუალურად არ შეიძლება ერთი აი ჩამოწერეთ ეს აუცილებლად უნდა გაერთ ყველა დროის ხარჯვა ყველა მატერიალური რესურსის ხარჯვა ეს ხდება ინდივიდუალურად გადაწყვეტებისა თუ რა დონის გამოკვლევა ვჭირდება და შესაბამისად მე უკვე ნუ ფიქრობთ მკურნალობაზე და წერულერაც თქვით, სწორი ყובה, სწორი ცხოვრების წესი. ძალიან კარგია ფოტოშოვის აუტოტრენინგიც, თვით შთაგონება, რელაქსაციის მიღწევა. ანუ ეს ცოტა რთული მომენტია, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც მნიშვნელოვანია და თუ ეს ყველაფერი, რომ გადავედით უმეტესად სცენარულზე, არა მარტო სცენარული არა, ნაკლებად პიმპილიანზე, მარილიანზე და ასე შემდეგ, ვარჯიშობთ, მაგრამ მაინც გრძელდება ეს კლიმატური სინდრომი, ხომ? წელიწადზე მეტი გრძელდება. ან თქვათ იგივე წამოხურება იქნება ალები იქნება ეგრეთ წოდებული ოფლიანობა დღეღამის განმავლობაში რამდენი აქვს გინეკოლოგები ცოტა ყველა შეუმეო ხოლმე საზღარი ხალხი ვარ ჩვენთან არის ესე რომ 20-ზე მეტი უნდა იყოს დღეღამში ალების სიხშირე რაოდენობა რომ ჩავთვალოთ რომ ხო ეს რთული მომენტია 10-დან 20-მდე ნუ ისე რა საშუალო და 10-მდე ნუ სუბუქი არა და ახლა ერთხელაც თუ აქვს ადამიანს ეს გამოცდილი ან ნანახი მაინც და დაკვირვებული იმაზე თუ რა ხდება იმ ადამიანის ორგანიზმში, ვისაც ამ წუთში წამოვიდა ახლა ესეთი რომ ალი მოვიდა, ალები აქვს, თავი ატკივდა, გული ატკივდა, ოფლიანო, ეს არ არის ესეთი მარტივი, მაგრამ ეს არის მე კრიტერიუმისა თუ რა ინვაზია, რა მოცულობით ვერევით, რა რას შევთავაზებ თავად ყოფს. გასაგებია, მკურნალობის ერთ-ერთი შემადგენელი პროცესია ეგრეთ წოდებული ჰორმონოთერაპია. კლიმაქსის პერიოდში აი რა შემთხვევაში და რა ფორმით გამოიყენება ჰორმონები? აი საერთოდ ჰორმონალური თერაპია მე მინდა ყველა არამარტო ქალბატონებმა, ეს სხვა პრობლემები თუ რაღაც ენდოკრინული სისტემის არ შეიძლება ზუსტი დიაგნოსტიკისა და ზუსტი დაკვირვების გარეშე ბრმად ჰორმონალური პრეპარატების მიღება. იმიტომ რომ ძალიან მარტივად თქვა შეიძლება ბავაის გავეყარეთ, ვუ შევეყაროთ. ამიტომ ჩანაცვლებითი ჰორმონოთერაპია იქნება თუ ეს უნდა იყოს აუცილებლად კონტროლის ქვეშ. თქვათ რა დონეზე გამოიმუშავებს იგივე ესტრადიოლი იქნება, პროგესტერონი იქნება, ტესტოს, ანუ სხვადასხვა ჰორმონი. საკითხი ხო, შესაძლებელი არის ხოლმე ესეთი შემთხვევები სამწუხაროდ, როცა ჩაითვალა რომ კლიმაქსი აქვს კალბატონს, ხო მენოპაუზა დაიწყო, კლიმაქტერული სინდრომი აქვს, წავიდა დიდი დო ძალიან მცირე დოზებით უნდა იყოს ჯერეთ ეს პრეპარატები და შუნდა წავიდა დიდი დოზებით ხანძლივად და საკვერცხემ ხელახლა გაიხარა ასე ვთქვათ გაიფუჭკნა და იმდენად აქტიურად დაიწყო მუშაობა რომ შეიძლება 55-60 წლის ასაკშიც კი კისტა წარმოიქმნას საკვეცხის კისტა. ანუ ჰორმონალური თერაპია მხოლოდ დაკვირვებით, ანუ ობიექტურად ის კი არა რომ მე უკეთესად გძნობ და აღარა მოკვდა რა ჰორმონი რამდენი იყო, რა გვაქვს ახლა, მოიგო მომატა და ასე. ანუ კორექცია, რაღაც გარედან შეყვავს ჰორმონები, ხომ? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვა ნაკლებობა თუ იყო, რამდენად მოიყვანეთ ნორმასთან, ხდებით? აი ესეთი მომენტი არის ჩანაცვლებითი ჰორმონული თერაპია, რომელიც უცხოეთ რეჟიმშიც ინიშნება, ციკლურადაც ინიშნება. თუ ესტროგენების ანუ უცხოეთ რეჟიმში რას გულის? შეიძლება რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში ჩანაცვლდეს თუ სულ მიმართ შეიძლება იყოს. ანუ საერთოდ ჰორმონალური თერაპია თუ დავუშვათ მენსტრუაციები რაღაც ორიენტის გვაძლევს მენსტრუაციის თარიღები, ინიშნება როგორც ის მე-4-5 დღიდან 21 დღის განმავლობაში. არის მეორე ნახევარში მე-15 დღიდან ინიშნება. და აი ამას საუბრობთ, რომ როცა უცხვეტია, დავამთავრეთ თავიდან ესტროგენები, შემდეგ გესტაგენები. ისევ და აი ესე როგორც ბუნებით არის ჩადებული, რომ საკვეცხლებმა ეს უნდა გამოიმუშაოს. გარედან ვაცვლით ხო, სანამ ნელ-ნელა არ ალაგდება სიმპტომატიკა. არის ციკლური, მაგალითად შეიძლება ვთქვათ მეორე ფაზაში იყოს, მხოლოდ მე-15 დღიდან დანიშნული 10 დღის განმავლობაში. ანუ სხვადასხვა ჰორმონთერაპია თუ არის შესაძლებელი, რომ ორგანიზმში მიმდინარე რომელიმე დაავადება უფრო გაიზარდოს, გაამძაფროს ან ახალი წარმოიშვას. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ
ესტროგენების მაღალი დოზები პირველში თვითონ სასქესო სისტემის ორგანოებს ასე ვთქვათ უტევენ, ანუ არიან რისკ ფაქტორები, რომ რაღაც ავთვისებიანი პროცესები წავიდეს, აი იგივე კისტა ვახსენეთ, ხო? თუმცა ეს კეთილთვისებიან ზიანწუთში საუბარი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თუ ანამნეში ქონდა საძევე ჯირკვლის ონკოლოგიური პრობლემა, იმ ქალბატონს დაენიშნოს ჩანაცვლებითი თერაპია. არ შეიძლება თუ გვაქვს რაიმე დადასტურებული საშულოსნო ყელის რაღაცა პრობლემა, რომელმაც შეიძლება შემდგომ მიიღოს ავთვისებიანი რაღაცა მახასიათებლები. აი საშულოსნო ყელთან მინდა ძალიან ვთქვა, ახლა ეს რეკლამაში მიჩამეტლება, მაგრამ დღეს ახალციხეში უკვე არის, გვაქვს ამ საშუალება სახელმწიფო ყველა ქალბატონს 25 წლიდან, ვინ საქართველოს მოქალაქეა, სრულად უფასოდ უკეთებს საშულოსნო ყელის სკრინინგს, უტარებს, ხო? ანუ ვავლენთ ხომ არ არის რაღაცა საწყისი კიბო, არ არის აუცილებელი კიბოს ვეძებდეთ, ხო? და ეს საზღარო სიტყვა ყოველწუთში ვახსენებ ხალხს, მაგრამ წელიწადში ერთჯერ შეიძლება მიხვიდე, გაეშინო სრულად უფასო, გაქვს რამე, მივხედეთ, არა გაქვს, შემდეგ წელს მომწონს. ამ პერიოდში ამ დაავადებების დროს თუ არ შეიძლება ჰორმონოთერაპია, მაშინ რა ასაკეთებთ ექიმები, რა შეიძლება გაუკეთეს იმისათვის, რომ ანუ ეს ჰორმონები ჩაანაცვლოს, ან რა, არ ვიცი, რა ღონისძიებებს ახორციელებს? პირველ რიგში ფიზიო, ფიზკულტურა, ვიტამინოთერაპია ძალიან მნიშვნელოვანია, ბეჯგუფის ვიტამინები, იმიტომ რომ ესენი ნერვული დაბლობების ტროფი კასუზულო ყოფენ, ანუ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ნეროდაბლობების ყובה საუმჯობენო, ეს ცოტა ახლა არა, არა ექიმურად ანათქვამი, მაგრამ ხო ვიტამინები, ანუ ბეჯგუფის ვიტამინები A, C, E ვიტამინი აუცილებლად, პოლივიტამინები ზოგადად, მიკროელემენტები ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ თქვით რომ კალციუმს კარგავს კანი, ძალიან მნიშვნელოვანია კალციუმი მიიღოს აუცილებლად ქალბატონმა რაიმე სახით. ყველაზე მარტივად ჩვენ ვიღებთ ამ ელემენტს რძის პროდუქტიდან. ბავშვათ რძე, ახლა რძეს ლიტრობით ვერავინ მსვავს, ხო? მაწონია, ნადუღია, ხაჭოა, ყველია, კარაქი და ასე შემდეგ. ეს საკვები ყოველდღიურად პრაქტიკულად უნდა კონდეს, ხო? რომ არ შემდგომში არ განვითარდეს ის ოსტეოპოროზი. არის ხოლმე ესეთი სიტუაციები, როდესაც ქალბატონები რეანიმაციაში ფდებიან ვითომ და ინფარქტის დიაგნოზით. თუმცა ეს შეიძლება იყოს გამპირობებული კლიმაქტერული სინდრომიდან მომდინარე ცვლილებების გამო, თქვათ იგივე ესტროგენების დაქვეითებით, გულისკუნთის ტროფიკა, კვების დარღვევით, კალციუმის ნაკლებობით და აი ესეთი ის არის. ამიტომ თუ რაიმე მიზეზის გამო, თუმცა ეს არც თუ ისე ბევრია, არის თირკმლისა და თირკმლის უკმარისობა მწვავე, არის მძიმე ფორმის შეყრიანი დიაბეტი, არის კიბო, ზუსტად საშილოს. აი ამ შემთხვევაში არც თუ ბრონქიალური ასთმა ძალიან მძიმე ფორმით. ამ შემთხვევაში აღნიშნავ ჯანმრთელობით თერაპიას ჰორმონალურ სტორე. თუ ეს გვაქვს, მიყვებით აი ამ ზოგად გამაჯანსაღებელ მიმართულებას, ესე ვთქვით. ჩვენი განაცემით რო უკვე იწურება ბატონო ვარსელ და ბოლოს რამდენიმე მთავარი რჩევა რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, აი მენოპაუზის პერიოდში როგორ უნდა მოიქცნენ და დავასრულოთ ჩვენი განაცემა, უკვე ეს შევაჯამოთ გადაცემა. ეს არ ამარტო მენოპაუზაში და კლიმაქტერულ პერიოდს ეხება ყველა ქალბატონმა, იცით მე ხშირად ვეუბნები ხოლმე შვილებს, ასწავლეთ გარდა კარგი დაუშვათ ესე აი სა პროფესია დიას, ასწავლეთ რომ გინეკოლოგთან როგორც მინიმუმ წელიწადში ერთხელ უნდა მივიდეს ყველა ქალბატონი. ეს პირველი, ეს არის საწინდარი იმისა, რომ რაღაცა გართულებები ნაადრევად ადრეულ ეტაპებზე იყოს გამოვლენილი და შესაბამისად მარტივად უფრო ნამკურნალები. ამიტომ პირველ რიგში მე მოუწოდებ სულ ყველა ქალბატონს, არ არის მნიშვნელობა რეპროდუქციული ასაკის ასაკოვანია, კლიმაქსი აქვს უკვე მენოპაუზა, ექიმთან უნდა ი მეგობრო გინეკოლოგები საუკეთესო მეგობრებია ქალბატონების. ძალიან კარგი, მადლობა, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, გადაცემაში სტუმრებისათვის ბატონო ვასილ. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ მენოპაუზაზე საუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ექიმი ან გინეკოლოგი ვასილ ძინძიბაძე იყო და ძალიან საინტერესო რჩევებით მისცა. ქალებს ასე რომ მე დაგემშვიდობებით, ერთი კვირით დაგემშვიდობებით, მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალ სტუმართან და ახალი თემით. Так, мама, да, я помню здесь.